მივესალმე ბი როგორ ხართ ბატონო შავა გამარჯობა მადლობა დიდი მადლობა დიდი რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი მე მინდა თქვენთან რასაკვირველია საუბარი დავიწყო სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტთან დაკავშირებით რომლის განრიგში არ შევიდა ოპოზიციასთან შეხვედრა თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ Facebook-ზე გავრცელებული განცხადებიდან ჩვენ გავიგეთ რომ ფოკუსირება მოხდება მათ შორის ასევე არჩევნების თემაზეც. Რას ითხოვთ, რა მოლოდინები გაქვთ თქვენ და რას ნიშნავს აი ამ მწვავე პოლიტიკური კრიზისის დროს მისი აქ ჩამოსვლა. Მოდით კიდევ ერთხელ წავიკითხავ, რომ როგორც საელჩო Facebook-ზე გავრცელებულ განცხადებაში ამბობს, პომპეო განიხილავს საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებისთვის საჭირო ძალისხმევას და ყურადღებას გაამახვილებს ყურადღებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობაზე. Ორი ნაწილისგან შედგება თქვენი შეკითხვა. Რატო არ ხვდება ოპოზიციას და ჩამოსვლის მიზეზი, ხო? Პირველი. Ის ფაქტი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ასრულებს შუამავლის ფუნქციას ხელისუფლებისა და ოპოზიციის მოლაპარაკებებში არის პირადად შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს გადაწყვეტილება და სხვა არავის. Შესაბამისად, ოპოზიცია შეხვდება თუ არა ფიზიკურად Pompeo's გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს პროცესის დაწყებაზე, რამაც უნდა მიგუყვანოს ჩვენ მართლა დემოკრატიული ინსტიტუტის ჩამოყალიბებასთან, რასაც ჰქვია თავისუფლად არჩეული პარლამენტი და ხელისუფლება, ამდენად ფორმალური მნიშვნელობა ექნებოდა ამ შეხვედრას. თუმცა არ გამოურიცხავ, რომ ხვალ რაღაცა შეიცვალოს. რატო ფორმალური იყო ხოლმე სხვა დროს ასეთი ტიპის შეხვედრები? აი ეხლა თუნდაც რაც წავიკითხე, როდესაც რა ის შეხვდა თქვენ გამყრელიძეს, გაჩეჩილაძეს, დავით უსაფაშოს, ანუ ეს წმინდა ფორმალური ამბავია? ფორმალური არ არის, რა თქმა უნდა, ამხელა თანამდებობის პირთან შეხვედრა და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ შეხვედრა არ შედგა, ამის გამო გავაკეთოთ სამგლოვე რო დასკვნები. Არა, არა, სამგლოვია როს არა, უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ გავარკვიოთ, ანუ აი ამ არჩევნების შედეგებზე, რომლის ლეგიტიმაცია ხდება მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან და არცერთი სხვა ოპოზიციური ჯგუფის მხრიდან, შესაძლოა თუ არა აისახოს ეს ვიზი. არავის არ მოულოცავს გამარჯობა მართველი პარტიისათვის, გარდა აზერბაიჯანის პრეზიდენტ ალიევისა. ესაც არც ამერიკას არ მოულოცავს. ხოლო თუ გავხსენებთ ორი დღის წინ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის საშინელ დასკვნას, აი ამ არჩევნების შედეგებზე. ეხლა ამათ რო ჭკუა ქონდათ, უკვე ჩაწყობილი უნდა ქონდეთ გუდანაბადი, ბარგი ბარხანა და მიდიოდნენ. ისეთი დასკვნა და აი ამ დასკვნის შედეგებსაც და ოპოზიციის ერთიანობის შედეგებს ჩვენი ხალხის მებრძოლი სულის არს და ცეცხს კიდევ იხილავენ ესენი თუ დროზე არ მოეგნენ ჭკუაზე. სხვა შორის გამახსენდა კონდოლიზა რაისთან შეხვედრის ეპიზოდები, ნუ იშვიათი იშვიათი ნიჭის მქონე ქალბატონია, მაგარი პოლიტიკოსი და მეცნიერი, სტენფორდში კითხულობს ახლა ლექციებს. შევედით დარბაზში და იქ მოიყვანეს ქალბატონი სამოქალაქო სექტორიდან. Ну, ეს სამოქალაქო სექტორი, ну, მოდაში წამოსული ფენომენი გახლავთ ყველგან. ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო სექტორის არსებობა ნებისმიერ ქვეყანაში. ბატონო შავა, ვერ დაგეთანხმებით, რომ მოდური. ფეტიშიზაციას ვაკეთებთ, აი როგორც კომუნისტების დროს იყო. ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების ხმა. სამოქალაქო საზოგადოება მთლიანად ქვეყანა. Клиент ქვეყანა და ნებისმიერი სუბიექტი ამის ხმას უნდა ასახავს. ხო, მერე მოიყვანეს. მე სხვა რაღაცას მიყვები და ახლა თქვენ სერიოზულში გადაგეთ. ხო, კარგი. მე მინდა ცოტა გავარბილო სიტუაცია. მოიყვანეს სამოქალაქო სექტორიდან ქალბატონი, რომელიც როგორც ჩანს ბაზარში იყო იმ წუთში. Და იმ ხელჩანთაში ერთ გოჭის თავი ჩანდა მე მიყვირში. ხო, კარგით ახლა. არა, მართლა გეუბნები. ბადრიჯანის რა. არა, არა, მართლა გეუბნები. კარგით ახლა. Ну, ახლა ჩემს გარდა ესრობოდნენ სხვა ლიდერები. Და ზუსტად ის ხელჩანთა უზარმაზარი საბაზრო. Dado იმ გზაზე, რომელთაც უნდა კონდოლიზა რაიზი შემოსულიყო დარბაზში. კონდოლიზა შემოვიდა, რა თქმა უნდა, გაცინებული, წამოკრა ფეხი და დაეცა. ესე იგი, ნუ ვიფიქრე ფსიო ჯობი ატომური მომი დაგცემოდა ეხლა. სერიოზულად ხო? სერიოზულად, აბა. ეხლა რომ შეიძლება 2008-ში. ეხლა რომ შეიძლება ვინ იყო ეს ქალბატონი ისიც? არ ვიცი, ვიღაც სამოქალაქო სექტორი იყო. რა კომუნისტების დროს? ანუ შემოვიდა და დაეცა. კომუნისტების დროს რო იცოდა, რომ აუცილებლად უზენ ეს საბჭოს წევრი ერთი მწველი უნდა ყოფილიყო, ერთი მეჭა, ერთი მეირმე და რაღაცა ეგეთ. აი ეს ამ ფორმალურად არ უნდა გადავარდეთ. ესე იგი, მაინც დიპლომატიური გამოცდილება რას ნიშნავს? უცბად წამოდგა, წამოხტა ძალიან სპორტულად. გაიცინა და რა უნდა ამ ხელჩანთა საქო და ნუ დაჯდა და წავიდა ჩეულობრივ მოლაპარაკება. სხვადასხვაურის მე შესანიშნავად მახსოვს ბეიკერთან შეხვედრა, რომელიც 2003 წელს ჩამოვიდა მოგესენებათ ედუარდ ჩევრნაძის ნამდვილი მეგობარი იყო. ბეიკერის ფორმულით. ხო, ბეიკერის ფორმულით ჩამოვიდა. შეხვდა სხვადასხვაურის სასტუმრო მარიოტში,
თავის ნომერში შეხვდა, ნუ ნომრის მისაღებში, რა თქმა უნდა. ესე მახსოვს ესე გადმოგვიგდო ეს კანონ პროექტი, რომელიც შეუთანხმა შევარდნაძეს და გვითხრა, რომ აი თუ გინდათ ეს მიიღეთ, თუ არ და ჩატარდება ძველი კანონი, თუ აი ძალიან პრინციპულად და ისე. Ну, ასევე ესწრებოდნენ იქ სააკაშვილი კიდევ გამოდი. ხო, და აი ამ წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, ბატონო, გამოცდილებიდან გამომდინარე, შეიძლება დავასკვნათ. მისი ვიზიტი ბოდიში დავასრულებ კითხვას და მე არ შეგაწყვეტინებდა. საელჩოს მიერ გაკეთებული განცხადება და ფოკუსირება ხაზგასმა არჩევნებზე რა რისი მანიშნებელია? წარსულის გამოცდილებიდან გამომდინარე, შეიძლება დავასკვნათ, ან ვივარაუდოთ, რომ სახელმწიფო მდივნის ჩამოსვლა გარდამავალ პერიოდებში ცუდად აქვს დაცლილი მოქმედ ხელისუფლებას. როგორც წესი, ყველა ეს იყოს იმ სახელმწიფო მდივნის ბოლო ვიზიტი. ეხლა ჩვენ ძალიან ისე ვფიქრობთ ხანდახან ემოციურ ქართულად სიტუაციებზე. ამერიკას მუდმივი ინტერესები აქვს, მუდმივი სტრატეგიული და ამერიკა პატრონობს მთელ მსოფლიოს. უსაფრთხოებას თუ რა აქამდე მესამე გერე მეოთხე მსოფლიო მიჩავიდა და მილიარდობით ადამიანი დაიხოცებოდა. ეს მართლა უსაფრთხოების გარანტია. შესაბამისად, იქ მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ადმინისტრაცია იქნება. მუდმივი ხედვა სტრატეგიაზე და რომც ორი თვე დარჩეს მაიკ პომპეოს, ხო, ორი თვე, ის იმ ზე სახელმწიფოს ინტერესებით მუშაობს და მოვა ახალი სახელმწიფო მდივანი და ამერიკის პოლიტიკა საქართველოს მიმართ არ შეიცვლება. დღეს რამ ჩამოიყვანა პომპეო აქ? კრიზისულმა ვითარებამ რეგიონში. თურქეთი დაადგა კონფლიქტის დასრულების შემდეგ. ყარაბახის გარდა მტკივნეული საკითხია თურქეთი, ერდოღანი, რომელმაც პრაქტიკულად ააღორძინა ოსმალეთის ტრადიციები და უკვე ქმნის პანთურქულ არმიას სახელწოდებით თურანი, რომელშიც შევა თავად თურქეთი, აზერბაიჯანი და შუა აზიის თურქულენოვანი რესპუბლიკები. თუმცა მანამდე მან მოასწრო, შეექმნა თურქულენოვანი სახელმწიფოების საპარლამენტაშორისო ანსამბლია. ანუ პრაქტიკულად იქმნება ისლამური ნატო, აი როგორც პოლიტიკოსები ამბობენ, და ამას სათავეში უდგა თურქეთი და პირველად 100 წლის მანძილზე თურქეთი კავკასიაში შემოვიდა სამხედრო კომპონენტით. 100 წელია თურქეთს აქ ფეხი არ შემოუდგია. ამის გარდა პუტინმა აიღო სრული რევანში რეგიონში. სხვა შორის პუტინზე უნდა გითხრათ, რომ დუმაში შევიდა კანონ პროექტი, რომელიც პუტინს კიდევ ორი ვადით კენჭისყრის საშუალებას აძლევს და ცვლილებები შედის 2003 წელს მიღებულ კანონში რუსეთის პრეზიდენტის არჩევის წესის შესახებ, როგორც ჩანს მარადიული პუტინი. ესე დემოკრატი მართულები ყავს ჩვენს მეზობლებს იქი და აქედა. ამიტომ ვართ ურთულეს გეოპოლიტიკურ პირობებში. ჩვენს გარშემო სამყარო პრაქტიკულად აალებულია. აგრე სისხლისმღვრელი ომი ამ წუთას ვითომ ჩაცხრა. ფაქტურად მოხდა ისე, რომ რუსეთმა გაიმყარა რეგიონში პოზიციები და სამხედრო ბაზებს გახსნილს აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში, გიუმრიში, ანუ სომხეთში, დაამატა თავისი მშვიდობის მყოფელები აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ანუ იურდულად აღიარებული ტერიტორია აზერბაიჯანის ყარაბაღში. რას ნიშნავს რუსის მშვიდობის მყოფლობა? ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ საქართველოს მაგალითზე და რაიმე ახალი ნიუანსი და პოზიტიური შედეგი არც აზერბაიჯანში ექნება მშვიდობის მყოფლობას. შესაბამისად, თუ ამერიკამ არ მოახდინა ძალების კონცენტრაცია ჩვენი რეგიონის მიმართულებით, შეიძლება ითქვას, რომ კავკასია დაკარგულია დასავლეთისათვის. და ანუ პირდაპირ ამას უკავშირებთ პომპეოს ვიზიტს. საქართველო რჩება ერთადერთი გასაღები დასავლეთისათვის, რომლითაც შეიძლება შევიდეს ევრაზიის კონტინენტში. სხვა გასაღები აღარ რჩება დასავლეთს, იმიტომ რომ ქვევით თურქეთი და ისლამური ოკეანე ღელავს, ჩრდილოეთით ან რუსული სამყარო ღელავს, აღმოსავლეთით ჩინეთია და დავრჩით ერთადერთი პატარა ფორპოსტი, აი ღმერთმაქანას დავიბრუნოთ მალე გაგრიდან, თქვათ აფხაზეთიდან, ფსოულდან, თქვათ სარფამდე. აი ეს პატარა მონაკვეთი. აი აქედან გამომდინარე მე გიგასაც ვეკითხებოდი ბატონო შალვა, ანუ თუ კი აქ აი ამ საფრთხეებზე ვსაუბრობთ, მაშინ უნდა ველოდოთ თუ არა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან შედეგს თუ უნდა საქართველოს გაწევრიანებას დაჩქარებული წესით ნატოში ან ამერიკის შეერთებული შტატების ჯარების განთავსება ბაზას, ანუ ღია წერილიდან გამომდინარე, რომელსაც ხელს აწერენ ქართველი ექსპერტები, მათ შორის ყოფილი თავდაცვის მინისტრი და ევროინტეგრაციის ყოფილი მინისტრი, სადაც ნათქვამია, რომ შესაძლებელია მოხდეს ამერიკული ძალების ერთგვარი როტაცია, რაღაც საჰაერო პატრულირება და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება თუ არა პომპეოს ამ ვიზიტს ეს მოხდეს? ისე ჩემი დამსახურებები ძალიან მაგრა გავიწყდებათ ხალხსაც, ჟურნალისტებსაც. 8 წლის წინ დავსვიმე საკითხი ამერიკის სამხედრო ბაზების გასწრების შესახებ და როცა 8 წლის წინ მე შევხვდი მაიკ პომპეოს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში, მაშინ ის გახდათ კონგრესმენი კანზასიდან, იშვიათი პიროვნება
İtalyur წარმოშობის ამერიკელია, ღრმად მორწმუნე ქრისტიანების ოჯახში გაზრდილი, ჰარვარდის ელიტარული ჯგუფის წარმომადგენელი და იქიდან გავიცანი პომპეო და მე მაშინ უთხარი რომ ჩვენ ვერ გავალთ ფონს თუ არ გაიხსნა ამერიკის ბაზები საქართველოსში. სხვა შემთხვევაში სომხეთი ვერ გაუძლებს გეოპოლიტიკურ ბლოკადას და ის დარჩება რუსულ ფარვარტერში. Tunda Türkülü sabitliği gamo, Azerbaycan'ın mains pan Türkülü samkaros nazilia, amitom sakartolu tut rozier miyuxedaut, da tut rozier muvatsilibt. Rus Putin'in oligarks, bizim evani şu, samozu ve obne bir vatsilisin, mai Pompeo's. Do sadece rota son bobdu ama sulho, a suhaşem tuhaşı sakartolu şu vitari batava zalian sudat. Ay soret ar vatsilis tavze, eşçe minat komi Amerikis Kongresi, ayim Kongresiz Romelşen obası işte Mike Pompeo getirdi teklave tuarsaydı Ray Borney, Ray Borney's korpusu mu şovda. Da şu kadar şöyle izlediğim bir kumrada meri ayıta sabizini istiyorum ama sen diyor karga da ucuna metki çemten şahodra Mike Pompeo siyko kongresmeni çemten şahodra ismi meri gahda centraluri sada zoru samartolus direktörü meri gahda sahen sifam diyor ne de tuki de şimdi o metki momalşi prensidentiz gahda da şu kadar şöyle izmin de git katro ihile ba momalşi uku ehlalat kumunda Trump bans ağos a prensident varciyonu bi demokrati Biden'i mova magram şimdi gomşi uku Mike Pompeo çeme gobar Ted Cruz'tan ertat მოიაზრება ამერიკის მომავალი პრეზიდენტის კლასიფიკაციაში მოვერთოთ და ისევ ამ კონტექსტში რაზეც საუბრობთ ჩვენი ინტერვიუს გამგარმავობაში რომ მოხდება არ ხდება ოპოზიციას მაგრამ ოპოზიცია ხდება მას საპროტესტო აქციით ხვალ თქვენი მოლოდინის შესახებ მინდა კითხოთ ბატონო შავა რა შედეგს მოიტანს თქვენი დგომა ქუჩაში კი მეთქვით რომ მე სულ ქუჩაში ვდგევარ არ მიშვებენ პარლამენტშიო მაგრამ რამდენი ხანი შეიძლება ეს გაგ ზედა ოპოზიციის ერთიანობა ძალიან მყიფეთ ხომ არ გამოიყურება უკვე მას შემდეგ რაც ნახეთ მაგალითად პროტესტი მიხელ სააკაშვილის სახელის გამო დატოვება აქციის ლელოს მხრიდან ალეკო ელისაშვილის მოქალაქეების მხრიდან აქ შიგნით ამავე სტუდიაში გაცხარებული დებატები რომ რას ქვია მიშა არ გინდა და ვისა ჩვენი ლიდერი არ უნდა აბა რატო დგას ჩვენ და აი ეს ყველაფერი ძალიან მყიფეთ დაგვანახებს ოპოზიციის ერთობას თუ არ დათმო ხელისუფლება მარაფერი რა საპირებს მერე ოპოზიცია პირველ რიგში ოპოზიციამ თავისი ისტორიული მოვალეობა ხალხის წინაშე უკვე შეასრულა უპრეცედენტო ერთიანობით რაც იმაშიც გამოიხატა რომ არავინ არ შედის პარლამენტში რის გამოც შეკოწიწებული სოდვით ჩვენი ხალხის სოდვით მოტყუებით და ძალადობით აი ესე ვთქვათ აზელილი აი ეს სტრუქტურა ვერ შედგება ეს არ იქნება პარლამენტი და რამდენიმე თვეში ჩვენ გველოდება ახალი არჩევნები. ეს არის ისევე გარდაუვალი ინგა, როგორც ახლა მე და თქვენ საუბრობთ აი ამ პრესტიჟულ სტუდიაში. მეორე, რაც შეეხება ოპოზიციის დაპირისპირებას, სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ პოლემიკა მიდიოდეს პოლიტიკურ ძალებში შიგნით და პოლიტიკურ ძალებს შორის. სადაც სიჩუმეა, სადაც გარეგნული ერთსულოვნებაა, იქ იბუდებს ეშმაკი, იქ არის კორუფცია, იქ არის დატაცება, იქ არის სახელმწიფოს ნგრევა, იქ არის საყდრის საფეთქება, იქ არის ბიუჯეტის მიწევა. ჩვენ ოპოზიციის ამბებს შიგნით ვერატანა იგრძნობა ერთმანეთში. არა, რატო უნდა ვიტანდე? ჩვენ დაპირისპირებულები ვართ. ხო, მაგრამ რატო უნდა ვიტანდე სამომავლოდ, ვთქვათ, ბანკირ ხაზარაძეს? ან ის რატომ უნდა მიტანდეს მე მემარცხენე ნახე მაში რატომ შეხეთ ერთ მაგიდას და ჩვენ იმიტომ შეხედოთ რომ დიდი საფრთხე წამოიმართა საქართველოს ძინავამდე რომელიც ქვეყანას გაგვინადგურებს და არც ბანკირი იქნება აქა არც ბანკი იქნება არც პოლიტიკური პარტია იქნება არც ოპოზიცია იქნება აღარც ხალხი იქნება ყველა გაიქცევა აქედან და ვინ იქნება აქ და როგორც ცნობილი სტრიკონებია რომელსაც ხშირად ვახსენებ სხვა ხალხის ისმის აღჟრიამული წინა პარტიგან წასულა ყველა აი ეს რო არ მოხდეს იმიტომ ზივართ ერთად თორე პარტიებს შორის დაპირისპირება ახლა ჩვენ და ნაციონალებს რა შეგვარიგებს გონიოთ. ეს 9 წლიანი თუ 20 წლიანი დაპირისპირება უკოლოს წავა, მაგრამ დავინახეთ, თავარი საფრთხე. ეს საფრთხე უნდა მოიცილო და მერე წავა პოლემიკა, თუმცა ეს რასკი არ გითმის? პარლამენტს ვერ შეადგენს. რატომ შევა პარლამენტში? აგერ მეორე ტურები აქვს ჩასატარებელი. დღეს ხვალ შორის შავა ნაკრებმა კანდიდატურა მოხსნა. 100 დეპუტატი თუ არ არის პარლამენტში? ეს პარლამენტი არ იწულება, არ არის პარლამენტი. არც კონსტიტუცია. არა, ვერ შედგება, ნუ გამორიცხულია. ეხლა მე ხო ვერ გავხდები ნაპოლეონი. Ვერ გავხდები ნაპოლეონი, ვერ გავხდები იოსებ სტალინი, ვერ გავხდები პატარა კახი, ვერც დიდი კახი.
ვერ გახდება ეს პარლამენტი, იმიტომ რომ არ არის შიგ რაოდენობა, რაც აუცილებელია იმისათვის, რომ ახლა გული ხომ უნდა კონდეს. მაგრამ თუ არ დაგეთმობთ, აი გავიხსენოთ სააკაშვილმა თავის დროზე რუსთაველზე თუ ტელევიზიის წინ საკნები რომ იყო და რომ აპროტესტებდა ოპოზიცია, მოახდინა სრული მარგინალიზაცია მაშინ, ხო, ამ ოპოზიციის. ეხლაც იგივე ხომ არ მოხდება? არ გითმობთ, არ დაგვიყალბებიაო გეუბნებად, იდექით ქუჩაში, შეგიწყვეთ დაფინანსებას. არა, როგორ ვერა ბიძინა ივანიშვილი რომ გამოჩენილიყო ოპოზიცია ან მოუგებდა იმ ბრძოლას სააკაშვილს ან ვერა. ვერ მოახდინა მარგინალიზაცია, აი იმ კარვებმა დააკარგინა ძალაუფლება სწორედ, იმ კარვებმა მოიყვანა ბიძინა ივანიშვილი იმ განსხოვებით, რომ ამ კარვების შემქმნელთა და დამონტაჟებელთა საქმე ვერ წავიდა კარგად, რადგან ბოლომდე ვერ იბრძოლეს, ვერ გამოიყენეს ის შედეგი, რაც თვითონ დაიწყეს. და როგორც შოვია ბიძინა ივანიშვილს, გადმოხტა და სხვისი ნაშრომი წამოკრიფა. აი ეს იყო, თორემ იმ მიტინგებმა, რაც იქ მიდიოდა, ვთქვათ 26 მაისს, თუ ის კარვები იყო, თუ ის იყო, ამან ყველაფერმა შეამზადა სააკაშვილისათვის ძალაუფლების დაკარგვა, მაგრამ სამწუხაროდ მოვიდა არა პოლიტიკური ძალები და პოლიტიკური კლასი, არამედ მოვიდა აი ის, ვინც აფინანსებდა ვარდენის ხარჯებს. ეხლა მეთქი, რამდენი ხანი შეიძლება ეს გაგრძელდეს? თან ხელისუფლებამ ძალიან გააქტიურა საუბარი დაფინანსების შეწყვეტაზე მათთვის, ვინც უარს ამბობს. მე მინდა აი ამის თაობაზე, იმ გაბურძგნულ კობახეძის პირით თქვა შემოგვითვალა ბიძინა ივანიშვილმა, შევახსენო საზოგადოებას, რომ ლეიბორისტული პარტია 1995 წლიდან 2007 წლამდე 12 წელი არსებობდა დაფინანსების გარეშე. ვინმე თუ შემიწუხებია ერთი ადამიანი, მე გავყიდე სახლიც, გავყიდე მანქანებიც, ბელა მოსკოვში გაყიდა ბინა, თუ კი რამე მქონდა ტელევიზორიდან დაწყებული ყველაფერი პარტიაში მივიტანე, თუ კი ვინმე როგორც შალვა ნათელაშვილის მეგობარი დამხმარებია ყველაფერი პარტიაში მიმქონდა, იგივეს მიზავ ეხლაც და არავის მოჭამოთ ფეხები. აი ამ მუქარით მაპატიეთ, ლიტერატურული ტერმინია, უფრო გაძლიერდება ბრძოლა, უფრო თავისუფლები ვიქნებით, უფრო მეტად შემოგიტევთ, ხალხის უფრო მეტად აყვება, შეწყვიტეთ ეს დაფინანსება, შეწყვიტეთ ვინ გიშლით. და მეორეც ისე, ახლა ამათ რო ეს დაფინანსება შეწყვიტონ, ნატოს სპეცნაზი დაიჭერს ამათ, იმიტომ რომ არ შეიძლება პოლიტიკური პარტია დაფინანსების გარეშე. ახლა ხო არ შეიძლება შეუწყვიტო შინაგან საქმეთა სამინისტროს დაფინანსება, ეკონომიკის სამინისტროს, ხო, პარლამენტს, მთავრობას, ასეთივე პოლიტიკური ინსტიტუტია პოლიტიკური პარტია. ახლა ამათ გონიათ, რომ ამით ხალხის სიმპათიებს გამოიწვევენ, ჯერ დაფინანსება ეს არის დარაჯდა, დაცვას არ ყოფნის და რეგიონალური ოფისები ვერ გამიხსნია. ეს მაშინ, როდესაც მილიარდები ჩვენგან მოპარული ბიძინა ივანიშვილის ანგარიშებზეა, მილიარდიანი ბიუჯეტი ამათ პარტიული ინტერესებზეა მორგებული. ხო, მაგრამ თუ არ შედიხართ, რატო უნდა გაძლიოთ მაშინ სახელმწიფო ფული? რას ქვია, რა შევდივართ, რა შევდივართ, იმიტომ რომ კანონი დაირღვა, იმიტომ რომ ძალობი არ გინდა, გადალახე ბარიერი, აიღეთ მანდატი, არ მოგწონთ, არ შედიხართ, არ აღიარებთ, გააყალბეს, მაგრამ არ შედიხართ. და რატომ უნდა გადაგიხადოთ მაშინ ბიუჯეტმა ფული? ესე მოგიფტრიალდებათ, ხო, ექსაკეთხი, კითხვის და ასე. თანახმად, ბიუჯეტი ფულს იხდის პარტია რამდენ ხმასაც მიიღებს იმის მიხედვით. იქ არ წერია, რომ პარტიამ თუ დაინახა, რომ არჩევნები გაყალბდა, პროტესტი გამოაცხადა, არ შევიდა პარლამენტში, დაფინანსება წყდებაო. მაგრამ იქ წერია, რომ როდესაც პარტია შევა პარლამენტში, იქ უკვე ფრაქციის დაფინანსებებს და რაღაცებს იღებს. ამაზე ხო არ უნდა ცხადოს პრეტენზიებს. იყოს ამათ ეს ფრაქციის დაფინანსება და ამას ყველაფერს ამოაშხამებთ, ამას ყველაფერს უკან მოატაინებთ, მათ შორის რაც მოგვარეს, რაც აიღეს, რაც მეითვისას, ცოტახანი დატკბნენ კიდევ მცხოვრებით. ცოტახანი, რამდენიმე კვირა, რამდენიმე თვე და თქვენ ნახავთ ჩაილურის წყალივით, როგორ ჩაივლის ბიძინა ივანიშვილის ბანდა და როგორც გენიოსი კონფუცი ამბობდა, არ უნდა იფიქრო მტრებისადმი ანგარიშის გასწორებაზე, უნდა დაჯდე მდინარის პირზე და მდინარე მათ გვამებს აუცილებლად ჩამოატარებს. მდინარეს უკვე ამათი პოლიტიკური გვამები მოაქვს, ამას ნახავს მთელი ქვემარა და მთელი მსოფლიო. ზიხართ მდინარეს. ხო, მდინარის პირას ვზივარ და ეს მდინარე ძალიან მღელვარია, რომელიც არავის არაფერს არ ბატონობს. მადლობა დიდი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, თქვენც ასევე კარგად ზანდებოდეთ. შალვა ნათელაშვილი სტუმრობდა, რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ კი შემო